აქამდე შენ ყოველთვის იყვიძებდი ადრე, ემზადებოდი, ელოდებოდი. გარბოდი, კიდევ უფრო სწრაფად გარბოდი. რომ მიგიღოს სასურველი ნივთი დიდი ფასდაკლებით. ხანდახან იყო იმედგაცრუებაც. დღეს კი შეგიძლია გაიღვიძო, მოემზადო, მოეწყო და მიიღო შენთვის საინტერესო შეთავაზებები. ის, რასაც ამდენ ხანს ელოდი, სახლიდან გაუცვლელად ONOFF.GE-ზე, სადაც შენ გელოდება 40%-ამდე ფასდაკლება ვიზა ბარათით გადახდის შემთხვევაში, ლიბერტის ვიზა ბარათით პლუს 5%. ის, რაც ONOFF-ზე ხდება, უტყუარია.